ტექნოლოგიური მიმართულებით ყოველწლიურად უამრავი ახალგაზრდა ინტერესდება და აღსანიშნავია, რომ პროექტები, რომელიც ახალგაზრდა ქალების ინოვაციებში ჩართულობას ახალისებს, უკვე მრავლადაა. ასეთია Technovation Girls საერთაშორისო პროექტი, რომელშიც 12 წელია ასზე მეტი ქვეყნის 10,000-ობით გოგონა იღებს მონაწილეობას. პროექტი ციფრული ინჟინერიით დაინტერესებული 13-დან 18 წლამდე გოგონებისთვისაა და ისინი პროგრამირებისა და ტექნოლოგიური პროდუქტების შექმნას სწავლობენ. ისინი შეიმუშავებენ პრობლემის გადაჭრის ტექნოგზებს და გუნდურად ქმნიან უკვე შემდგომში მობილური აპლიკაციის ან ხელოვნური ინტელექტის პროტოტიპებს. ფინალისტებიც გამოვლინდებიან, რომლებიც უკვე შემდგომში კალიფორნიაში მიემგზავრებიან ხოლმე. ციფრულ სამყაროში კომპიუტერული ინჟინერია მოთხოვნადი დარგია, მისი განვითარება კი გადამწყვეტ როლს თამაშობს საზოგადოების ჩამოყალიბებაში და შეუცვლელია ინდუსტრიისა და ყოველდღიური ცხოვრების განვითარებაში. როგორია საერთაშორისო პრაქტიკა, სად არის საქართველო ინოვაციური განვითარების რუკაზე და როგორია პერსპექტივები საქართველოს მოქალაქეებისთვის ამ სფეროში წარმატების მიღწევისთვის? ამ თემაზე განვაგრძობთ საუბარს ადამიანთან, რომელიც თანამედროვე სამყაროს ინოვაციური ინფრასტრუქტურის უმნიშვნელოვანი ზონაში, მსოფლიოს უდიდესი კორპორაციებისა და სტარტაპების სამშობლოში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, სილიკონის ველზე ცხოვრობს და დღეს თავის გამოცდილებას ჩვენს მაყურებელს გაუზიარებს. ნანა დიხამინჯია იქნება ჩვენი სტუმარი, ალტე უნივერსიტეტის კომპიტერული მეცნიერებიბის პროფესორი. მოგესალმებით. მადლობა, რომ გვესტუმრეთ. სიამოვნებით გამოსტუმრობა ჩვენს გადაცემაში. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ალბათ მოსაყოლიც ბევრი გაქვთ, იმიტომ რომ მაყურებელს უნდა ვუთხრათ, რომ ქალბატონი ნანა სულ რამდენიმე დღეა რაც ჩამოვიდა საქართველოში, უკვე აღნიშნეთ, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში მოღვაწეობ და სილიკონის ველი ეს რაღაცა მაგით მოცული საკითხია, ხო? თითქოს ყველას აქვს ინტერესი იქ რა ხდება, როგორ ცხოვრობენ ამ მომავლის საქმეს, რომ ემსახურებიან ადამიანები, როგორია მათი ყოველდღიურობა. თუმცა მაინც ალბათ ჯობს დავიწყოთ იმ პროექტით, რომელიც გვახსენეთ შესავალში, ეს არის Technovation Girls, ხო? და არ ტარდება პირველად, რა თქმა უნდა. უფრო ვცლად რომ გითხრათ ამ პროექტის შესახებ. Technovation Girls არის საერთაშორისო პროექტი, რომელიც საქართველოში დაიწყო რამდენიმე წლის წინ და უფრო მცირე მასშტაბებში ხორციელდებოდა და შემდეგ უკვე ერთ-ერთმა ამერიკულმა კომპანიამ, რომელიც ახორციელებდა, გთხოვა, რომ ჩვენ გადმოგვებარებინა უკვე ქართულ რომელიმე ქართულ ორგანიზაციას და სწორედ ალტე გახდა მასპინძელი, TBC არის ჩვენი მხარდამჭერი. ამას ვახორციელებთ საქართველოში უკვე 2 წელია. ალტეს მასპინძლობით შარშან 550 გოგო იყო დარეგისტრირებული და პროექტი ბოლომდე მიიყვანა 250 გოგომ. წელს უკვე 750 გოგო არის დარეგისტრირებული და ვნახოთ რა შედეგები გვექნება, უკვე მაისში გვეცოდინება პროექტების შედეგები. ეს პროექტი არის უნიკალური იმ თვალსაზრისით, რომ ეს არის დაფინანსებული პროექტი, არის სრულიად მოხალისეობრივ საწყისებზე, ანუ ადმინისტრებიდან დაწყობილი მენტორობით დამთავრებული, სრულიად მოხალისეობრივ საწყისებზეა და ამიტომ ტრენინგები კი არ უტარდებათ გოგოებს, არამედ არის კურიკულუმები და ჩვენ ვატარებთ ონლაინ ლექციებს და ისინი დამოუკიდებლად სწავლობენ, როგორ შექმნან მობილური აპლიკაციის პროტოტიპი, როგორ ისწავლონ ხელოვნური ინტელექტის პატარა მოდულების განვითარება და შემდეგ უკვე თემში აღმოჩენილი პრობლემის გადასაწყვეტად შექმნან რამე საინტერესო, მაგალითად მობილური აპლიკაციის პროტოტიპი. და დაავიწყოთ. დარეგისტრირდაო და 250-მდე მივიდა ბოლომდე. რატომ? ეს ხო, იმიტომ რომ ეს მოდელი თვითონ ესეთია, ყველას არ მოსწონს თქვათ ესე დამოუკიდებლად რომ გაყვეს, დამოუკიდებლად იმუშაოს, ზოგან გუნდი იშლება ხოლმე, გუნდური პროექტია და ამიტომ ეს ზოგადად ესე არის მთელ მსოფლიოში. თულია. ის რა ზოგიერთისთვის, ანუ უფრო პირველი წელი როგორც წესი არის უფრო გამოცდილების წესი, ჩვენ ყავს გოგოები, რომელიც 3-4, იმიტომ რომ 13-დან 18 წლამდეა და 3-4 წელი მონაწილეობენ ამ პროექტებში და შარშან მაგალითად საქართველოს ამ დასრულებული პროექტების, ანუ 60 პროექტი წავიდა საქართველოდან, საქართველო იყო 10 ადგილზე მსოფლიოში, ანუ ჩვენზე წინ იყო მხოლოდ ძალიან დიდი ქვეყნები, 30-40 მილიონიანი ქვეყნები იყვნენ მხოლოდ ჩვენზე. თქვენ აი თემში არსებული პრობლემების გადაჭრა ტექნოლოგიური გზებით, მეც ვახსენე თქვენს აღნიშნეთ ეს საკითხი. საინტერესოა როგორ ახერხებენ, სკოლის მოსწავლეები არიან ინდიაში ეს გოგონები, თემში, საკუთარ თემში ამ პრობლემების ტექნოლოგიური გზებით მოგვარება. სვანთის მაგალითი მინდა ძალიან გაუზიაროთ ჩვენს მაყურებელს, რომ შესაძლებაც მე რა თქმა უნდა მაქვს ინფორმაცია, როგორ მოახერხეს ამ გოგონებმა რომ სვანეთიდან ერთ-ერთი ესეთი ინოვაციური პროექტი შექმნეს, რომელიც უკვე დაინტერესებს
და მე საერთაშორისო ბაზარიც, ხო? ბაზარი არა, მაგრამ ევროპის გამარჯვებულები გახდნენ. ანუ თითო რეგიონში თითო გამარჯვებულს არჩევდა საერთაშორისო ჟიური. ჩვენგან 6 ნახევარფინალისტი წავიდა საქართველოდან და სწორედ ეს სვანთიდან ფარის და ცაგერის სკოლების გოგოების გუნდი იყო, რომელიც გახდა ევროპის რეგიონის გამარჯვებული. ფარში არის ინოვაციური ცენტრი, რომელიც უკვე რამდენიმე წელია ძალიან აქტიურად მუშაობს. ისინი ასწავლიან ბავშვებს რობოტიკას, ასწავლიან სხვადასხვა პროექტების საშუალებით, მათ შორის რამდენიმე ჩემ პროექტშიც ჰქონდათ მონაწილეობა მიღებული სხვა ტიპის პროექტებში. და ესე დაუგროვდათ გამოცდილება და სწორედ მათი მენტორობით მოხდა ამ გუნდმა იმუშავა ადგილობრივი იმაზე იმუშავა, რომ მესტიაში ადგილობრივი მოსახლეობა არ უფრთხილდება ელექტროენერგიას და რაღაც მოიფიქრეს ჭკვიანი მოწყობილობის პროტოტიპი, რომლითაც შესაძლებელი იქნებოდა ამ ელექტროენერგიის დანახარჯების გაზომვა და დაზოგვა. ეს იყო მათი პრობლემა. იყო ასევე ნახევარფინალისტებში გუნდები, რომლებიც მაგალითად მუშაობდნენ ბავშვთა უფლებების დაცვისთვის მობილური აპლიკაციის შექმნაზე და ესეთი სხვადასხვა ტიპის პროექტი იყო. ხეთიდან გამოიმარჯვა გუნდმა, რომელიც მუშაობდა ჭკვიანი მანქანა რობოტის შემუშავებაზე, რომელსაც შეუძლია მცენარის დაავადების ამოცნობა. მათ ხელოვნური ინტელექტის მოდელი ჰქონდათ ინტეგრირებული ამ თავის პატარა რობოტის პროტოტიპში და ასეთი საინტერესო პროექტები. თქვენ რა თქმა უნდა ალბათ რესურსებითაც უზრუნველყოფთ, გარდა იმისა, რომ თეორიულ მასალას აწვდით, აქ ხომ პრაქტიკულად რესურსებია საჭირო იმისთვის, რომ მე უკვე გამოიყენო. რამდენად არის ჩართული იგივე სასკოლო საზოგადოება ამ პროცესში? ან თვითონ მასწავლებლებს რამდენად აქვთ ცოდნა შესაბამისი, რომ შემდეგ უკვე თქვათ რაღაცა ერთად იმუშაონ მსგავს პროექტებზე? მასწავლებლების ცოდნა არ არის საკმაოდ მაღალი ჩვენ საქართველოში პროგრამირების მიმართულებით, რა თქმა უნდა დაბალია, მაგრამ ეს თვითონ ეს პროექტი გულისხმობს, რომ გუნდის მენტორს არ მოეთხოვება ტექნიკური ცოდნა. იმისთვის არის გუნდის მენტორი ეხმარება და ბევრი მასწავლებელი ყავს ჩართული როგორც გუნდის მენტორი, ეხმარება გოგოებს, რომ მათ დამოუკიდებლად გააყვნენ ამ კურიკულუმს და დამოუკიდებლად ისწავლონ. თვითონ რესურსებს შეხება, ჩვენ რესურსებს არ ვუზრუნველყოფთ, მაგრამ უკვე საკმაოდ ბევრი სხვადასხვა ცენტრი გაჩნდა სხვადასხვა პროექტების გავლენით, იგივე ჯიტას, ანუ საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს რესურსებით, ეს ტექნოპარკები სადაც არის და ასეთ პატარა, ვთქვათ, სენსორებს ან მიკროელექტრონიკის მოწყობილობებს თუ ჭირდებათ, თითქმის არავის არ ცოტას ჰქონდა ესეთი პროექტი, ესენი უზრუნველყოფენ ხოლმე. ამ რესურსებით. ახლა სილიკონის ველზეც უნდა გითხოთ რამდენიმე კითხვა, ძალიან მაინტერესებს, რა ხდება იქ, როგორია ყოველდღიურობა, როგორია ცხოვრობდე იმ გარემოში, სადაც აი მართლა ყოველ წამს რაღაც იცვლება, ახალი აღმოჩენებია და პირველი ინფორმაცია იქედან მოდის, ხო, ამ ტექნოლოგიებთან დაკავშირებით. ბოლოს საერთაშორისო აი ვირტუალურმა სათვალემ ძალიან დიდი გამოხმაურება გამოიწვია საზოგადოებაში და თქვენ სოციალურ ქსელში გამოეხმაურეთ კიდეც, ხო, ამ საკითხს და რაღაცა დიდი აღმოჩენა იყო. ხო, ვირტუალური რეალობის სათვალეები უკვე რამდენიმე წელია აქტიურად გამოიყენება, მაგრამ კარგია, რომ უფრო და უფრო იხვეწება. ეხლა რაზედაც იყო აჟიოტაჟი, ეს იყო ეფლის სათვალე, ახალი სათვალე, მაგრამ ამის პარალელურად არსებობს სხვა ტიპის სათვალეებიც. მაგალითად, ეხლა მე ვარჯიშობ ხოლმე Facebook-ის Meta's Quest 3 სათვალით და აქ რო ჩამოვედი, დედაჩემსაც გავუკეთე, დედაჩემ 85 წლის არის და ძალიან მოეწონა. სხვადასხვა ლანდშაფტები ვაჩვენე, არის ესეთი აპლიკაცია, რომლითაც მსოფლიოს რაღაცა წერტილებში შეგძლია რომ დაინახო როგორი იდგებოდი და ძალიან მოეწონა და იქ მივხვდი, რომ რამდენად მნიშვნელოვანი ამ ადამიანებისთვის, ვინც უკვე არ მოგზაურობს ან ნაკლებად ხალხად ჩემს უჭირს ხოლმე მოგზაურობა, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ სათვალეები უფრო ეგრეთ წოდებული user friendly, ხო, მომხმარებლისთვის უფრო იოლად გამოსაყენებელი, უფრო ინტუიტიურად გამოსაყენებელი გახდეს. ქაოტო ნანა, ესე იგი კითხვა გვაქვს ასეთი, ლიზასაც ჰქონდა ეს კითხვა თქვენთან, რომ როგორია ცხოვრება სილიკონის ველზე, ხო? აი რას ითხოს ადამიანისგან? არის რაღაცა შინაგანაწესები, მაგალითად, რომელსაც უნდა დაექვემდებაროთ? არ ვიცი, შეიძლება სულიად გულუბრულო კითხვებს ვამ ახლა, მაგრამ ჩემთვის საინტერესოა. ჩვეულებრივია, ანუ არაფრით დიდი და არ განსხვავდება სილიკონის ველზე ცხოვრება სხვა. ერთადერთი ის არის, რომ ბევრი ერთნაირი რაღაც ინტერესების ადამიანი ვართ ერთად, მათ შორის ქართველები. ბევრი ქართველი გვყავს, თემი უკვე საკმაოდ დიდია, ვინც მუშაობს, მე არ მუშაობ არც ერთ დიდ კომპანიაში, მე ვარ პატარა კომპანიის თანადამფუძნებელი.
რომელიც კვლევითი კომპანია არის, რომელიც ანუ ჩვენ რასაც ვაკეთებთ, ეს მისურიშიც ვმუშაობდი 4 წელი, იქიდან წამოსულმა პროფესორებმა დავაფუძნეთ ეს კომპანიას, რაღაც პატარა ჯგუფი გვყავს, მათ შორის ქართველები გვყავს ჩართული აქედან. ჩვენ ვამუშავებთ პროგრამულ ალგორითმებს ელექტრომაგნიტური თავსებადობის სოციალური სიგნალის მთლიანობისთვის. და ვყიდით ამას პატარა მოდულებს ვყიდით, ანუ ჩვენი ასე ვთქვათ შემსყიდველები არიან როდენ ჩვარცი მაგალითად აქვს რამდენიმე ლიცენზია ნაყიდი Facebook-ს, Cisco-ს, Dell-ს, ესეთ კომპანიებს და თვითონ ახლა ჩემს ირგვლი ბევრი ქართველი არის, ვინც მუშაობს საკმაოდ მაღალ თანამდებობებზე, საინჟინრო თანამდებობებზე, იგივე Apple-ში, Dell-ში, Cisco-ში, ესეთ კომპანიებში, Facebook-ში. საინტერესო ის არის, რომ უბრალოდ იქ მარტივად იგებ ყველა სიახლეს, ძალიან ბევრი კონტაქტი გაქვს ირგვლივ ისეთი, რომელიც გეხმარება განვითარებაში. რეჟიმი არის ჩვეულებრივი, პირიქით გაცილებით უფრო მშვიდი არის ვიდრე აქ, იმიტომ რომ უფრო ჩამოყალიბებულია ეს კომპანიები და ნორმალური სამუშაო განრიგები აქვთ და ცხოვრებისა და მუშაობის ბალანსი არის გაცილებით უფრო მეტად დაცული ვიდრე აქ. ეს არის მოკლედ. ჩვენი პროდიუსერი, პროდიუსერს კითხვა უნდა გავახმოვანო, ეხლა რომელიც მითხრა ყურში, რომ კოსმოსური კაფსულასავით მეგონაო. წლების წინ რომ გავიგეო, ხო? სილიკონის ველიო და მე მგონი ჩვეულებრივი დასახლებაო, ხო? კი, ჩვეულებრივი პატარა დასახლება, ერთხელ მახსოვს ერთ-ერთი სტუმარი გვყავდა, ხშირად რომ ჩამოდიან, მასპინძლობთ ხოლმე ქართველებს და ვცდილობთ, რომ მე პირადად იქ იმიტომ რომ სრულ შტატზე არ მუშაობდა ჩემი კომპანია მაგ და ძალიან თავისუფალი და მოქნილი გრაფიკი მაქვს, ვცდილობ რომ საქართველოსთან ვაკეთო პროექტები და სწორედ ამიტომ ვარ ალტე უნივერსიტეტშიც ამ ციფრული ტრანსფორმაციის ცენტრის ხელმძღვანელი და კომპიტერული მეცნიერებიბის პროგრამის ხელმძღვანელი, იმიტომ რომ მინდა რომ საქართველოსაც გამოვიყენოთ ეს რესურსები და განვავითაროთ და ყოველთვის ვცდილობ ხოლმე რომ ინც ჩამოდის დავაკავშირო ადგილობრივ ქართველებს ან პირიქით, ანუ ისინი გამოვიყენოთ, რომ სტუდენტებს შევახვედროთ ან რაღაც თავისი გამოცდილება გაუზიარონ ხოლმე მოსწავლეებს, როგორც მაგალითად იგივე мотиваციის მიმცემი, ხა ჩემი ქმარიც მაგალითად რომელიც ზეფში არის ტექლიდი, საგარეჯო სკოლა აქ დამთავრებული და ვთქვათ, ახეთში როცა ხვდება ხოლმე მოსწავლეებს, მათთვის ეს საკმაოდ მამოტივირებელია. კითხვა შემოვიდა. ისტის მასწავლებელი ვარ ერთ-ერთ სკოლაში, კვირაში ერთხელ აქვს ბავშვებს გაკვეთილი, არა და როიცოდეთ როგორ მოიჩქარიან ჩემს გაკვეთილზე. რამდენად უნდა დაფიქრდეს ჩვენი საქართველოს განათლების სისტემა, რომ ამგვარი, ესე იგი, საგანი ალბათ ისწავლებოდეს უფრო ხშირად სკოლებში. კი, ისტის მიმართულება, ანუ საინფორმაციო ინფორმაციულ სამკომუნიკაციო ტექნოლოგიების, ანუ ტექნოლოგიების მიმართულება სკოლაში ნამდვილად გასაძლიერებელია. პირველ რიგში რაც არის უზარმაზარი პრობლემა, ხა მე ბევრი პროექტი მაქვს სკოლებთან და სულ ვაწყდები ამ პრობლემას, რომ სკოლების ნახევარს არ აქვს კომპიუტერული კლასები. ფაქტობრივად აქვთ ძალიან ძველი კომპიუტერები და ამიტომ პროცესს რაღაცა პროექტი შედიხარ ძალიან გიჭირს, რომ ეს პროექტი შეიტანო, იმიტომ რომ თვითონ რესურსი არ აქვს ამისი. და მეორე ის არის, რომ არც ცოდნა არ არსებობს სკოლაში და ამ დროს ძალიან სწრაფად გჭირდება. ან ეს რაღაცა კვირაში ერთხელ გაკვეთილი თან, რომ ჩახედოთ თვითონ კურიკულუმს, არ არის სწორად ეს კურიკულუმები დალაგებული, რა უნდა ისწავლებოდეს მე-5, მე-6 კლასში, რაზე იხარჯება ყურადღება და სიმრავლეში რაზე უნდა იხარჯებოდეს. ამის ძალიან სწრაფი განვითარება გჭირდება. რაზე უნდა იხარჯებოდეს? უნდა იხარჯებოდეს უფრო მეტი გამორთვლით ტექნოლოგიებზე. ეს უნდა მაგალითად დიდი დრო ეთმობა საოფისე პროგრამების გამოყენებას. საოფისე პროგრამების გამოყენებას ისე ძალიან მარტივად სწავლობენ ბავშვები. ანუ ის რას რისი სწავლაც მარტივად ბავშვებს შეუძლიათ, ამაზე არ შეიძლება რესურსის და დროის დახარჯვა და პირიქით დრო და რესურსი უნდა იხარჯებოდეს, რაც შეიძლება მეტად პროგრამირების სწავლებაზე, მონაცემთა ანალიზის სწავლებაზე და ახალი ტექნოლოგიების სწავლებაზე. ხო, თუმცა ალბათ ცნობიერების ამაღლების საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენს ქვეყანაში თქვენც იცით ალბათ, რომ არსებობენ ადამიანები, რომლებსაც ხელოვნური ინტელექტის მაგალითად ეშინიათ, თვლიან რომ ეს ადამიანს ჩაანაცვლებს და ეს დამღუპელია და განსაკუთრებით კი სკოლის მოსწავლეებისათვის და მომავალი თაობისთვის. აი ასეთ ადამიანებს რა ეტყოდეთ? იქ ალბათ სილიკონის ველზე ასეთი არავინ არ არის, ხო, ვისაც ეშინია ხელოვნური იგივე ჩარჯიბიტის, რომ ესენი ჩაანაცვლებენ რაღაცა ბავშვ თემების წერა და ავიწყდება საკუთარ აზრებს ვეღარ გადმოსცემს, იმიტომ რომ ის დაუწერს ყველაფერს. აი მშობლებისგანაც ძალიან ხშირად არის ხოლმე ეს დამოკიდებულება და ნუ კიდევ უფრო თაობისგან, იგივე მასწავლებლებისგანაც კი გაგვიგია. კი, თქვენ წარმოგიდგეთ, იქაც ძალიან ბევრი შიში არის ამის მიმართ და როდესაც ჩე როცა OpenAI-ამ გამოუშვა ესეთი პლატფორმა გახსნა ყველასთვის
ეს ChatGPT-3-ის პლატფორმა ამ დროს 30,000-მა მეცნიერმა დაწერა წერილი, ანუ ხელი მოაწერა წერილს, რომელთაც ითხოვდნენ, რომ სანამ სახელმწიფოები არ დაფიქრდებიან სწორად როგორ დანერგონ და როგორ მართონ და როგორ შეზღუდონ ხელოვნური ინტელექტის პლატფორმები, მოდით შევაჩეროთ ნახევარი წლით ამ ტიპის პლატფორმების, ანუ ლაპარაკი იყო დიდი ენის მოდელებზე, ამ ტიპის პლატფორმების განვითარებაო. რა თქმა უნდა, საშიშროება არ, მაგალითად ძალიან უჭირთ პროფესორებს და ამაზეც ამერიკულ უნივერსიტეტებში მთელი ბუმი ატეხილი, ამ ჰუმანიტარული მიმართულების პროფესორებს ძალიან უჭირთ დავალებების შემოწმება, ანუ ისეთი დავალებების, რომელიც სახლში უნდა გაატანო ხო სტუდენტს, ესე, რომელიც სახლში უნდა დაწეროს, ან რაღაცის მიმოხილვა, ან ნაშრომი, იმიტომ რომ ამ პროცესში შეიძლება გამოიყენოს ხელოვნური ინტელექტი, ხო? მეორე მხრივ, ახლა ყოველთვის ეშინოდათ ადამიანებს ახალი ტექნოლოგიების. ჩვენ ვიცით ისტორიიდან, დრო როცა დაზგებს ამტრობდნენ ადამიანები, ვიცით ისტორიიდან, დრო როცა მანქანების ეშინოდათ და ფიქრობდნენ, რომ არა ცხენის გამოყენებაზე უნდა დავრჩეთ ან ფეხით უნდა ვიმოძრაოთ. ამას ვერ აჩერებს, რაც არ უნდა ეცადოს ისტორიიდან, ისიც გვახსოვს, რომ რელიგიები ცდილობდნენ მეცნიერების განვითარების შეჩერებას, ამას ვერაფერი ვერ აჩერებს, იმიტომ რომ ხელოვნური ინტელექტი არ არის მარტო ის, რასაც ჩვენ ვხედავთ, ხო, ცხენზე ამხედრებული სურათების გენერირება, რომელსაც უცებ რაღაც ბუმი ხდება ხოლმე და მოიცავს ხოლმე სოციალურ ქსელებს საქართველოში. ხელოვნური და არ არის ეს მარტო დიდი ენის მოდელები, რომელიც ჩვენთვის გახდა ცნობილი, ChatGPT მაგალითად ან Gemini. ხელოვნური ინტელექტი არის თვითმართვად მანქანებში, არის სამედიცინო მოწყობილობებში, არის ის, რომ საათით ჩვენ უკვე ვცდილობთ და ვიცით, რომ დაახლოებით 10 წელიწადში ამ ჭკვიანი საათებით ძალიან ბევრი რაღაცის გაზომვა შეგვეძლება და ისევე როგორც მაგალითად ახლა წმების მართვა სახლში შეგვიძლია, ესევე შევძლებთ ბევრი რაღაც და ავადმყოფობის სახლში მართვას. ეს ყველაფერი ხელოვნური ინტელექტის შედეგია და რაღაცა სხვა არის ხომ არ არის აუცილებელი, რომ მაინც იყოს დაცული, რომ ვთქვათ ადამიანმა შეინარჩუნოს ის თავისი ინტელექტუალური რესურსი, მთლად არ იყოს მიმართული ხელოვნური ინტელექტისკენ. ანუ ჩვენ უნდა ვისწავლოთ, როგორ გამოვიყენოთ დამხმარედ ხელოვნური ინტელექტი და არა როგორც ჩამნაცვლებლად. პრობლემა სად არის, რომ იმის მიუხედავად, გინდა თუ არა შენ გამოყენე, ანუ გჭირდება თუ შეგიძლია თუ არა ხელოვნური ინტელექტის დიდი ენის მოდელის რომელიმე პლატფორმის გამოყენება, ხო, ChatGPT-ის თუ იმის, რა ქვია, Gemini-ის ამ ესეს დასაწერად, შენ თვითონ ესეს წერა უნდა შეგეძლოს, იმიტომ რომ ეს ხა ეს ხო სტატისტიკური მოდელებია, ანუ ესენი გაძლევენ რაღაც ზოგად მონახაზს. შენ რომ რაღაც უნიკალური პროდუქტი შექმნა, შენ წერითი მეტყველება უნდა განივითარო. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ უნდა შევცვალოთ განათლების სისტემა და არა ის შევზღუდოთ დოთ, იმიტომ რომ მას ვეღარ შევზღუდავთ, ხო? ანუ ისე უნდა შევცვალოთ განათლების სისტემა, რომ ეს წერითი მეტყველება სწორად ვასწავლოთ მოსწავლეებს ან სტუდენტებს, წერა სწორად ვასწავლოთ და შემდეგ უკვე ამ პროცესში ამას გამოიყენებენ თუ არ გამოიყენებს, როგორც დამხმარე ინსტრუმენტია და არა როგორც ჩამნაცვლებელი. ხო, ტექნოლოგიების გარეშე და განსაკუთრებული სოციალური მედიის გარეშე, რომ ალბათ ვეღარ გავაგრძელებთ საერთოდ არსებობას, ეს ძალიან კარგად დაგვანახა რამდენიმე დღის წინ მეტამ, იმიტომ რომ ერთი საათის განმავლობაში იყო გათიშული და შეიშალა მართლაც, ხო, და ადამიანებმა ძამერმერ სტატუსები იყო ამ თემაზე და საუბრობდნენ, რომ აი ჩვენ დავიწყეთ ერთმანეთთან ლაპარაკი, სახლებიდან, თარვებიდან წიგნები გადმოვიღეთ, სამაგიდო თამაშებს შემოუჯექით და მივხვდით, რომ ხო, წარმოუდგენელია ერთი საათიც კი რომ გავძლოთ სოციალურ ქსელის გარეშე. თქვენ ხომ არ იცით რატომ გაითიშა, რა მოხდა, რა შეიძლება საქმე? არა, არ ვიცი, ხოშებს კითხულობდი რაღაც სტატიებს და არ იყო ახსნილი რა დაემართათ, მაგრამ ეს ბუნებრივი ამბავია, ისეთ სასაცილო ის იყო ჩემ შემთხვევაში, იმიტომ რომ მე ვატარებდი ონლაინ ლექციას, მოსწავლეებთან მქონდა შეხვედრა და ახლობთ 80-მდე მოსწავლე მესწრებოდა და ამ დროს ვხსნიდი, რომ კი ვენდობით Facebook-ს როგორც სისტემას, ანუ ვენდობით, რომ აი ყველაფერს რო ვწერთ, ის არ ამას ვიღაცას არ მისცემს საჯაროდ, არ დადებს, მაგრამ ნებისმიერ სისტემას ყოველთვის ნებისმიერ მომენტში შეიძლება რაღაც შეცნობა მოუვიდეს და ყველას გვეშინია, რომ რაღაც არ გასაჯაროვდეს მეთქი და ამ დროს ორგანიზატორი ამბობს, რომ აბაო გადაამოწმეთ ახლა ყველამ Facebook-ებიო და Facebook-ი ხო გათიშული ყველასთან. სიმართლე გითხრათ, ხა ესეც იგივე ამასაც ესეთივე ის აქვს Facebook-ზე, მაგალითად არის ბევრი, მე მაქვს გამოწერილი ბევრი საგანმანათლებლო არხი და იქ ვკითხულობ ხოლმე ძალიან ბევრ საინტერესო ამბავს. ანუ ტექნოლოგიას როგორ გამოვიყენებთ, ეს არის მნიშვნელოვანი და არა ის, რომ არსებობს ეს ტექნოლოგია. ეხლა საქართველოში მართლა ძალიან ისავართ, რა ქვია, obsessed, რაც ქვია, ანუ აკვიატებული ვარ ყველაფერს. მე უცებ მივხვდი, რომ მთელი კვირის დაგეგმილი შეხვედრები იქ ამაქ მესიჯებში, მიწერ-მოწერაში და არა მეილში.
ეს არ ხდება ხოლმე ხო უცხოეთში ნაკლებად არის ჩემს სირულ ყოველ შემთხვევაში სილიკონის ველზე არ ხდება რომ Facebook-ი საერთოდ არ არის საქმის გასაკეთებელი ხო მეტად პირადი კომუნიკაციის ის გამოიყენება ხო ის მა იმისთვისაც ძალიან იშვიათად ჩემი შვილებს მაგითად არ აქვს და დამცინიან რომ ვიზღა აქ Facebook-იო ანუ საქართველოსში მეორე ხელია ხო ანუ შეუძლებელია ამის გარეშე ხო ვისაც რა ურჩევია რეალურად იმას ირჩევს იმ გზას ხო თავი საქმისთვის თუ რა პირადი საკონტაქტო სივრცისთვის უბრალოდ ერთი რაც დაგვანახა ნამდვილად რომ არაფერზე არასდროს არ ღირს იყო მიჯაჭვული ასე ძალიან. რამაც შეიძლება აი ეს 1 საათი ასე დაგაფრთხოს და შეგაშილოს რომ აი როგორ გააგრძელებ თუ ეს აღარ ჩაირთვება. ხო ეს იყო მაინც ყველაზე მთავარი კითხვა. მე მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაგიხადოთ. მადლობა თქვენ სტუმრობისთვის.